გამარჯობათ, მეგობრებო. დღეს განვიხილოთ ნანატრი რეპორტების თემას, როგორც გვითხრეს, დაასრულეს მუშაობა, ნუ ყოველთვაში ამ ეტაპზე დასრულებულია. შევდივართ რეპორტებში. ვიღებთ რეგიონს და ვაძლევთ სტატისტიკის ზედნადების შექმნას. შემდეგ უკვე თუ ვეძებთ მომხმარებლის მიხედვით, ვაძლევთ ჩვენ მომხმარებელს და სასურველია, რომ ერთ თვეზე მეტი არ მივცეთ, იმიტომ რომ მეც ვერ მოერევა სისტემა, ისედაც გაჭირვებით. დიახ, აგერ მიუთითეთ ერთი თვე რეგიონის კოდი, ცეთომჭიანეთი დაუშვით და აქ ვაძლევთ ან PDF ფაილს, ან Excel-ის ფაილს, ვის როგორ მოუხერხდება. ნუ მე PDF-ს მივცემ ახლა და თქვენ დაინახეთ მარცხენა მხარეს აქ თეთრი პანჯარა გაჩნდა. ეს იმას ნიშნავს, რომ იგი ფიქრობს. ორი წუთის განმავლობაში წესით უნდა ამოიღოს, უნდა ამოიღოს ანგარიშები. თუ ეს არ მოხერხდა, ხელახლა უნდა გავაკეთოთ, იმიტომ რომ სისტემას რაღაცნაირად გჭირს. ველოდებით, ველოდებით. და ვხედავთ ამოიღო. ამოიღო ანგარიში რეპორტების, სადაც ჩვენ ხედავთ, სადაც ჩვენ ხედავთ ძირითადად ადგილზე შემოწმებას, რაც იმას ნიშნავს, რომ შეიძლება ძრო ხარ გადაადგილდა, მაგრამ ოპერატორი შევიდა, შეამოწმა სადგომი. ადგილზე შემოწმებას ხედავთ და ხედავთ ცხოველის დამატებას, animal registration, და გარდა ამისა ხედავთ პერსონალურ მონაცემებზე манипуляციებს, ანუ იმას ნიშნავს, რომ პიროვნების შექმნა ან რედაქტირება. ეს ყველაფერი აისახება დღევანდელ რეპორტებში. გარდა ამისა,
ჩვენ შეგვიძლია ამოვიღოთ არამომხმარებლის აქ თარიღი მეორე ციფრად არის მითითებული. ჩვენ შეგვიძლია ამოვიღოთ სოფლების ჩამონათვალი, სადაც შესრულდა ძროხების იდენტიფიკაცია. ისევ ლოდინი მოგვიწევს, დაახლოებით 2 წუთს გრძელდება ეს გენერირება ამ ფაილის. ველოდებით გვიწერს, რომ დაელოდეთო. მანამდე ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ ეს წეღანდელი ამოღებული რეპორტი, აგერ person date entry, ანუ პერსონაზე მონაცემების ცვლილება. იმას ნიშნავს, რომ პიროვნებას ან რედაქტირება გაუკეთეთ და ან ახალი დაემატა. აქ სადგომებთან დაკავშირებით არაფერი არ არის ისეთი ახალი, თუმცა ის, რომ პერსონალზე რედაქტირება უკვე გვეთვლება ნამუშევარში, ეს ძალიან კარგია. გარდა ამისა, ადგილზე შემოწმებაც ითვლება მოდრო ადამიანი შევიდა და დიახ, აგერ ნახოთ ეს უკვე სოფლების მიხედვით ხდება, რომელ სოფელში რომელი მანიპულაცია ჩატარდა. ანუ მარცხენა მხარე, აქ მარცხენა მხარე ქმნის სოფლების მიხედვით, მარჯვენა მხარე ჩვენი პერსონალური ნამუშევარის მიხედვით. აგერ ხედავთ მანიპულაციებს და ყველაფერი ჩანს პრინციპში. სანიქს ორისი და ასე შემდეგ. დიდი მადლობა, ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა თქვენთვის.